Matrice შემდეგ რუბრიკაში კი სიტყვა, რომელიც დღევანდელ დღესთან ასოცირდება. ცხადია, ცალსახარჩევანი არ არსებობს, ამიტომ თვითონ გადაცემის თემატიკიდან გამომდინარე, პარლამენტი ავიღოთ. Სიტყვის წარმომავლობა და მნიშვნელობა ნებისმიერ ენციკლოპედიაში შეგიძლიათ ამოიკითხოთ. წესით იმავე სტატიაში იქნება მონაცემები პარლამენტარიზმის ისტორიის შესახებ. Საქართველოში კი პირველი მსგავსი დაწესებულების შექმნას თამარ მეფის ეპოქას მიაწერენ. Სიტყვა პარლამენტი მაშინდელ საქართველოში ალბათ არავინ იცოდა, ამიტომ დაწესებულებას მარტივად კარავი დაარქვეს. Ალბათ უბრალოდ დამთხოვა რომ სიტყვათა შეთანხმება კარავი და პარლამენტი თავისთავად ბევრად უფრო თანამედროვე ასოციაციებს მიეკუთვნება. ისევე როგორც პარლამენტის დანგრეული შენობა და მასრებით მოფენილი რუსთაველის გამზირი. ოქტომბრიდან კი პარლამენტი ქუთაისში გადავა, თუ რა თქმა უნდა იმავე ოქტომბერში არჩევნებში ისევ ის ხალხი გამოიმარჯვებს, ვინც ბოლო 4 წელი ამაყად ატარებს ხალხის რჩეულთა სახელს. Როგორც ამბობენ წესით და რიგით, მერვე მოწვევის პარლამენტის შემადგენლობა ჩვენი გადასაწყვეტია. Ნახოთ როგორი გემოვნება გვაქვს.